ამის შემდეგ ძალიან დიდხნიანი პაუზის შემდეგ თქვენ გამოჩნდით ტელეეკრანზე, მაგრამ გამოჩნდით ძალიან თამამი ახალი სიტყვით. პირდაპირ კითხავთ, მოდით, თქვენ იყავით ის ქართველი მსახიობი, რომელმაც თამამად გაიხადა ობიექტივის წინ. ხო. არა, როგორ დავთანხმდით? სწოფილი, სამი. ადვილად დავთანხმდით. ი ფიქრეთ, როგორ მიიღებდა ამას ქართველი მაყურებელი? იცით რა, მე ვიცოდი, რომ შოთიკო კარგად გადაიღებდა და შეძლო კარგად გადაღება. ფილმი გამოვიდა ძალიან კარგი და საერთოდ სხვა ფილმია და საერთოდ რა ფილმია, მე ვერ ვერკვევი. კინოლექსი. კინოლექსები კი არა, საერთოდ მე მგონი ახალი მიმდინარეობაა და ახალი აზროვნებაა კინემატოგრაფში. საერთოდ. ძალიან მაგარი რამე. ბიზნესმენებთან და ვინც დააფინანსოს, ეუბნება რომ მე ესეთ ფილმს ვიღებ. ისე რაღაც საკითხებიან, ისე უბნება რომ თქვენ არ გესმით, არც მუსიკა არ გესმით, არც კინო არ გესმით, არაფერი ისინი გიჟდებიან. აი ვინც უსმენს ახლა ბიზნესმენები, თუ შეიძლება აპატიეთ ეს და მივხვდით რომ ეს ადამიანი იღებს კარგ ფილმს და აპატიებს ეს სიტყვები და ესეთი გამოთქმა და ესეთი რატომ უნდა მისცემული რომ უფულოთაც მშვენივრად იღებს?